მეგობრებო, რომ დღეს მე გადავიღებ 99 დღე ტყეში და როგორც ვთქვი, ანუ ფართეებს დავდებ რა. ფართეებს დავდებ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ახლა რაც არის, ანუ ნახეთ, ჩვენი მიზანია დღეს, თუ მე გავქარჩეთ ბევრი დღე, უნდა ვიპოვოთ ბავშვები რა. ანუ ერთი ბავშვი მათ უნდა ვიპოვო, მაგრამ იცოდეთ რომ ანუ ეს ვიდეოები, ყველა ვიდეო ვაფშე დაიდება ფართებად, ანუ ეპიზოდებად. და თუ ცოტა ეპიზოდებად ძალიან დააგვიანა, ანუ გარაფერი არა, იმიტომ რომ ვიღებ და ალბათ მაგის ბრალია. Level up, ოკეი, level up-იც გადავიყვანეთ, ჩემი ბაძალები. ეხლა უფრო დატენილია? ოკეი, კარგად დატენილია. ანუ ეხლა ამის თამაშის პრინციპი თქვენც იცით ალბათ. ანუ ცეცხლი უნდა გაზადოთ ძალიან, ძალიან, ძალიან. რაც ლეველს უმატებს ცეცხლი, ცეცხლი იზრდება და თან პლუს იცით რა ემატება? რენჯი მაპს, ანუ მაპიც იზრდება დღეები ხო ჭირდება გაიზარდოს, მაპი ისეც იზრდება. ხედავთ, ნახეთ, this maps grow bigger თუ ყოველთვის ცეცხლ ასე გადავიყვანთ ჩემ ლეველზე რა, მაპიც თან პლუს გაიზრდება და გაიზრდება. ანუ 99 დღეს რაღაცა ესე უმეტეს ხდება. აი ჩვენ კიდე გადავიყვანოთ მერე ესე როგორ ნახეთ, შენც მიჩვენებს. წავიდეთ, ავიღოთ ეგ ჩესტი, ნახოთ, მე ხა ძალიან good საკი. ნუ კაი იქნება თუ დააგროვ. ანუ good ისა chest თუ აი good chest კი არა good ისა რა ქვია ეს. მაგრამ არა, ეს გავხსნათ, მოდით. ნუ არ რაღაცა იყო ხუთი, ალბათ ეს ხსნის, ესო გახსნეს თუ დავადგე და ავიღო. ამოვიდა good საკი. Good საკი უნდა მოვიდეთ, ესეც შეგნით ეხლა აცდებს. არა, ისევ ეს. ე, ამას good საკი საიდან აქვს? აა, ახლა ამ დღეს რანდომულად აგდებ. აუ, გემი რატო გადამეკიდა? გამონები თავან გელო. ეხლა ნახეთ, ერთი ხის გადაყვანა ჯერ არ გვინდა, ეხლა უნდა შევაგროვოთ სამი ხე, სამი ხე. სამი ხე შეაგროვებთ, ჯერ გვინდა გაყიდოთ ყველაზე მთავარი, ისა მაპი დაქრავთეთ. მაპზე ხედავთ სადაა ჩესტები, მაგალითად, აი სად არის ისიც რა, ნახეთ. დაქრავთ, იმიტომ ნახეთ, ეხლა გამართ, როგორც ეს ხუთი ვერ უწყობად დასპავნდებიან, თან ხედავ შენადაა შენიანი და თან შენ მიდიხარ, იმასაც ხედავ თუ სადა ხარ. ან სადაა ჩესტები, ან სადაა უცხო პლანეტები და სად მიდიხარ რა? ხედავ, ეს ძალიან მაგარია და ამიტომაც მაპი დავქრავთეთ პირველ რიგში, ჯობია მე დააპგრეიდო თქვენი ისიც. თავი და ყოველთვის ესე ჯობია, ოკეი, crafting. ეგ რა არის? რა დაქრავთა? უნდა გადაიყვანეს ლეველი? ხო. ე არის. მაპიც უფრო მეტად გაიზარდა. კარგით, ეხლა უფრო ოპა და ეხლა დაწყვეტ, მაგრამ ნაუყურეთ. უფრო ნელაც არ ყდება, მაგრამ შენ უმატებ, უფრო მეტიც სჭირდება. ე პირველ რიგში რაც გვინდა, ანუ იცით რა შეცდომა დავუშვით? მე? ანუ უნდა ყოველთვის როცა იმასთან კუთხის რაღაცა გვინდა რა, არ იყო დაჯახი. აიღეთ. იცით რა? ალბათ არ იცით. აი ისა, რაც მე მიჭირავს. იმიტომ რომ ეს უფრო მეტად გჭირდებათ. ანუ იმაში დაგჭირდება და როცა. იქნება შესანახი შეინახა და უცხო პლანეტები ვალდებიან, მაგაში დიდი შანსი რომ იყოს ხმალი. მაინც ძალიან ძლიერია და ანუ ნაჯახიც კია, კაი, მაგრამ ნაჯახს იპოვი. ნაჯახს ან ის არ უნდა, ხერხმა კი მოწ, მაგრამ ხერხიც არის აქ. აქ ესე იგი ეხლა მაპი უფრო გაიზრდა. თან დღეების მიხედვით მაპი უფრო მეტად იждება და იждება. დღეს ორი. მაპიც უფრო გაიზარდა. ჯერ ჯობია ცეცხლი დონეზე გადავიყვანოთ. ყველა ბანიფუტი უნდა ამაზე ვდიხარ ყურძაღებზე უნდა ვენადირო. და აქ ვთქვი გოდსაკი, გოდსაკი, იმიტომ რომ რაღაცა ზღვის გამოგადგება. ეხლა ანა მოვიყვე ბევრი კუძღელი, რომ ჩვენც შევძლოთ და იმას ვქნათ, აქვე მივცეთ ამას, რაც სჭირდება. აუ, ამ კუძღელს ვაძებს. ოპა, უკვე კრიტიკულია, რომ არ მიგდებს, ხალხო, არ მიგდებს იმას, რაც მჭირდება. დააღდე ბანიფუთი, დააღდე. დამიგდე. ე რა მჭირია, იმ ბანიფუთი მინდა. დამიგდე ტყავი, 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 ტყავი და ძალიან ტყავი არის, დაწვე უკიდურესად თუ საშონელი. ესე ჯერ გადავწყვეტ, ეხა წავიდეთ, ეგ კურდღელია, იმედია ეხა უკვე დააგდებს. მაინც არ დავნებდები. ყველას იმას ვიზამ, ვინც კურდღელია, ყველში მოვუდი. ნუ ეს იქნება ეხა ერთ-ერთი ჩემი მიზანი. სანამ გათენდება მეორე იმაზე, დილაზე რა, იქნებ ეს კაცი ესე დგას და თან მჭირდება. ხო დავქრავ თუ რაღაცეები. დააგდო, როგორც იქნა. 100 ტრილიონი წლის შემდეგ დააგდო. აი მიდის უკვე აპირებს წასვლას, როგორც ხედავთ. გოლდსაკი. გოლდსაკი. ეხა ვულფს ნამდვილად ვერ ვიშვები. ბუმ! და როგორც ხედავთ, მაპი არის გაზრდილი და აქ პატარა ბავშვი. ამის გათავისუფლება ხა უნდა აგე ჩემ ორ მეგობარს, მაგრამ საქმე იმაშია, რომ აი ამ გლები და ესენი ძალიან ძლიერები არიან. მოკლა, მოკლა. ისინი მომზადეთ. ეხა ქონდა. ნუ საწოლი, აი ამ ბავშვს უნდა საწოლი. აი როგორც გითხარით, რაც ხშირი უნდა რომ კაი. აქ ეხა ყველა ხუცი. აუ. ნუ გადასაგდები ისეც არა. ბავშვიც გადავაჩინეთ, როგორც ხედავთ, ყველაფერი კარგად მიდის. ჯერჯერობით. გუნგუნ. კაი, მოდი ჩემი აქ დასრულდა ჯერ პირველი ფართი და მეორე ფართს გადავიღებ უკვე შემდეგში დროებით.